თარხა ეგ არ არის. ამერა. სომხეთის უკან დამაჯარიმეს 1000 ლარიანი ტრანსპორტირების ჩემ სახელზე, ჩემი ძმის სახელზეა გაფორმებული 2420 ლარი საშეშე მასალის გულიზე გააფორმეს როგორც მასალა ისე და 2000 ლარიანი გირაო. ამ გადაუხდელობის გამო არ მქონდა გადასახდელი ფული და ჩავდე სახლ-კარი, გირაოს სახე. და ჯერ კიდე სასამართლო არაა დამთავრებული, ახლა მაქვს 25-ში. და ვინ დაგაჯარიმათ? ჯერ საფინანსო მოვიდა, გაგვაჩერა. ჩვენ ვიყავით შლანგბაუმის შიგნით ვიყავით, გამოწერილი მქონდა ბანკის ქვით არის და ბანკის ქვით არმა არ იმოქმედა, ესე იგი არ იყო გაფორმებული, რა ვიცი, აბა ამის გულიზე საშეშე მქონდა გამზადებული მასალა, სამ შეშეს შეშა რა და გამიფორმეს როგორც მასალა, ჩაწერეს პირველი ხარისხი და რა ვიცი ეგეთი რაღაცა და არ კიდეს. ესე იგი თქვენ თulit რომ უკანონოდ დაგაჯარიმეს? აბა როგორ? კანონო როგორ, სადაც დაბეჭდილია იქ არ მიისვლებოდა და სადაც დაბეჭდილი იყო იქ არ მიისვლებოდა, დიდ მანქანას ვერ მივიდოდა და მოვჭერით როგორც სადაც მის იმვლელ ადგილას. გუშინ დამაჯარიმეს მქონდა ლიბერთი ბანკის ქვით არის გამოწერილი მქონდა და როგორც ასეთი იქ უნდა გააპრავონ. საბუთი უნდა დამიწერონ, გამოსული არ ვიყავი ხერხილზე. წამომიყვანენ და დამაჯარიმეს. დალუქული მანქანა მიყენიეს სახლ საბუთში მეწერა რცხილა მომქონდა და ცოტა ტემპერატურებია და ყველა არაა ერთ მქონდა 7 კუბის საბუთი, 7 და 7 გამოვიდაო, გაზომეს ყველაფერი და არ აპრავებ მე სახელმწიფოზე არ მომიბარია ეგ. სახელმწიფოს გადავუხადე ფული. ქვიტრის ფული გადახდილი მაქვს. ეგ არ არისო საბუთი. ება ეგ უნდა დაწეროს რეინჯერებმა მერე და მე სად ვეძებო ახლა რეინჯერი წერს, სატყე მეურნეობის დირექტორი წერს. სატყე მეურნეობის დირექტორი უნდა იყოს ადგილზე და უნდა წერდეს მაგას. ადგილზე უნდა წერდეს. ჩვენ ახლა რაშუაში ვართ, მეხი ხალხი ვართ, გაჭირვებული ხალხი ვართ და ჩვენ ახლა ყველამ არ იცის რომ რა ამბავია, როგორ უნდა გამოიყენოს, რა უნდა გამოიტანოს. გაჭირება. დანომრილია ეხე თუ არა, რა იცის ხალხი. უნდა სპეციალური სამსახურებია და უნდა მიუთითოს, უნდა აიყვანოს, წაიყვანოს, წავიდეს, ანახოს და ეს უნდა გააკეთოს, მაგრამ იმნაირ ადგილზეა ხედა დამყოლი რომ ვარიანტი არაა კაციშვილი რომ ავიდეს. გზა არა ახლა მოსადგომი არა, 3 კილომეტრში, 4 კილომეტრში ვერ მივიდი.